მას შემდეგ რაც 1840 წელს პრინც ალბერტისა და დედოფალ ვიქტორიას ჯვრის წერა შედგა, სადაც დედოფალი საპატარძლო თეთრი კაბით გამოცხადდა, დიდი გავლენაც იქონია და დღეს გოგონათა უმეტესობა სწორედ თეთრი კაბით თხოვდება. აგერ უკვე 21 საუკუნეში კი არსებობს ყველასთვის ნაცნობი მოდის სახლი მარიგოლდი, რომელიც სიყვარულით ქმნის კაბებს, რომლებსაც პატარძლები თავიანთ ქორწილში სიამოვნებით ირგებენ. Marigoldმა კი Garden Hall-ში იმ ადამიანებს უმასპინძლა, რომლებიც სწორედ ქორწილისთვის ემზადებიან და ფიქრობენ, თუ როგორი საქორწილო კაბა უნდა მოირგონ. Როგორც აღმოჩნდა, აქტუალობას არ კარგავს ეგრეთ წოდებული ქალთევზას სტილის კაბა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ აქტუალური გახდა ქორწილის გადახდა ღია ცისქვეშ, ასევე ტენდენციური გახდა ჰაეროვანი მსუბუქი კაბები საქორწილო სამყაროში. Ყოველთვის უსვამ ხაზს, რომ შენი საქმე უნდა მიანდო იმ ბრენდულ კომპანიას, რომელსაც პრესტიჟება და იამაყება თავის საქმიანობა და როგორც ერთხელ ერთმა დედოფალმა აღნიშნა, მათ რო უნდოდეთ ვერ გამიკეთებენ ცუდ, იმიტომ რომ სახელი ისეთი აქვსო და ზუსტად ამაშია. მე ყოველთვის ვამბობ, რომ გაცილებით მეტად არის ჩვენი სურვილი დედოფალი იყოს ლამაზი, ალბათ ვიდრე დედოფლის. მილიონჯერ გადაჭარბები და არა 10 მაგად და 100 მაგად. ამიტომ ჩვენ გვინდა და მინდა ეს დღე იყოს მათთვის, იმიტომ რომ ისინი არიან ჩვენ ვართ მათთან მაშინ, როდესაც მათი სიყვარულის და ურთიერთობის პიკია, სურვილის ერთმანეთის, როდესაც მიდიან ხოლმე ვეუბნები, მე მინდა ისე გიყვარდეთ ერთმანეთი როგორც დღეს და ისე გსურდეთ მთელი ცხოვრება ერთმანეთი როგორც დღეს გსურ. ამაზე დიდი და კარგი არაფერია, მაშინ იქნება მყარი ეს ქორწინება და მყარი ოჯახები, ქვეყნის სიძლიერეა. ლამაზი კაბის მორგებისა და გამორჩეული მაკიაჟის გაკეთების შემდეგ ფოტოების დროც დგება. იური აკოპოვი კი ის ფოტოგრაფია, რომელმაც ალბათ ყველაზე უკეთ იცის, თუ როგორ უნდა აღბეჭდოს კადრზე მარიგოლდის დედოფალი. მარიგოლდის მოხვედრილად ჩვენს ობიექტივში, კამერის ობიექტივში, აგი როგორც ხედავთ, არის მოგვიგვია ბევრი ევროპის კონკურსები და ძალიან მიხარია ეს თანამშრომლობა და ის, როდესაც უყურებ ბედნიერ პატარძლებს ლამაზის სურათებით. შეგახსენებთ, რომ კომპანია Marigoldი 2008 წლიდან ზრუნავს პატარძლების სილამაზეზე. გარდა საქორწილო კაბებისა კი ისინი მომხმარებლებს ექსკლუზიურად შექმნილ მოდელებს, საღამოს კაბებსა და ყოველდღიურ სამოსს სთავაზობენ.